მოკლედ ამ დავალებაში, ანუ ამ სავარჯიშოში გვაქვს ასეთი რამ, ნახევარი წამით უნდა აინთოს ეს LED და შემდეგ ნახევარი წამით ჩაქრეს, მაგრამ ასევე კომენტარები გვჭირდება. შეგვიძლია აქვე დავწეროთ, იმიტომ რომ უკვე გავლილი გვაქვს ეს სავარჯიშოები ორი დახრილი ხაზით იწერება კომენტარი, მაგალითად C++ არის ეს კოდი და მაგალითად დავაწეროთ Arduino Uno პირობითად. ჩამოვედით ქვევით, ესე იგი რა უნდა გავაკეთოთ, თუ მე-6-ში არის შეერთებული და ჩვენც ეგრე დავწეროთ int ready უდრის 6 წერტილმძიმე. შემდეგ ახლა რა გავაკეთოთ, შევქმნით ცვლადი, რომელსაც დავარქვით ready და რომელსაც მივენიჭეთ 6-იანის მნიშვნელობა. ანუ უკვე ვხვდებით, რომ ეს LED უნდა შევაერთოთ მე-6 პინზე. შევქმნით void setup, ფრჩხილები, ფიგურული ფრჩხილი enter. აქ ფრჩხილი უნდა დავხუროთ. დავაყენოთ pin mode. მე-6, არა, უпростоრად red იყოს output-ი. ფრჩხილი დავხურეთ, წერტილმძიმე დავსვით, ქვევით ჩამოვედით ფიგურული ფრჩხილის ქვევით და შევქმნით მეორე ფუნქცია void loop-ი. და როგორც იცით, loop-ი მეორდება მუდმივად. ტაბით შემოვედით, დავწერეთ digital write ready high. ფრჩხილი დავხურეთ, წერტილმძიმე, ამ პოზიციაში გაჩერდეს 500 მილიწამი. ფრჩხილი დავხურეთ, წერტილმძიმე, ეს შეგეძლიათ მონიშნოთ. ჩამოხვედით ქვევით, ჩააფეისტოთ და აქ დაწეროთ low. ესე იგი 500 მილიწამი აინთოს, 500 მილიწამი ჩაქრეს. ეს დავალება სულ შეგვიძლია ეს კოდი. მოდი შევამოწმოთ Tinker-ზე, დავაჭიროთ პლუს, ავირჩიოთ წრედები, გადმოვიტანეთ Arduino, გადმოვიტანეთ breadboard-ი, რა თქმა უნდა უკვე შემოსულია, გადმოვიტანეთ LED, გადმოვიტანეთ რეზისტორი, ავირჩიეთ 220 ომი. ეს წამოვიღეთ, მოდი პირდაპირ ასე წამოვიღოთ ground-ში. ეს წამოვიღოთ მე-6-ში გქონდა, ხო? აი ასე. ფერი შევუცვალეთ. კოდი ავირჩიეთ, blocks, text, continue, ეს მოვნიშნეთ. უпростоრად ჯერ ეს დავაკოპირეთ და აქ ჩავაფეისტეთ. Start დავაჭიროთ. აი ნახეთ, ნახევარი წამით წიმწიმებს. კარგი. გადავედით ისევ აქ, submit continuous დავაჭირეთ და მესამე იუნიტის მე-5 ქვეთავიც დავამთავრეთ.